Orada samsakta bir sakatını pozgavçılığımız da ertiyanı var. Bu akı akciya... Rom ak, savara udo, dikote boda. Bonur iş roma. Rom Slepiz gamnalı başı, hırpası bir anakta boda adamı yanır. Slepiz gamnalı başı, şu ebule bak, zegan avke turi. Ararse boda. Am organizasyi yaşı. Am organizasyi yaşı, hemzuanı roza, sakotre başı, ak. Pral debu. Saşka Barakos, 24 Septembers, Çandaçvis Ministris, Zanebit, Mokda, Şomis İnspekciyiz, Obdzaneba, Klinika, Rusavşi da, ez uke, Şomis İnspekciyiz kitke, Ratsin Anglogi bozuz. Saat da ak, da, iyis asas provokavçeri yambobda. Erti erçi, kadamete biz gareşe, Savaraudo, Monobis, Monoba, Samşobu Yaroşi, Dadasurda da gamoitsa dadgenileba. Ak aris qualaze mtavari. Im sakhepaso davalianeba rats tarmoshobilia. 17 adamianze da mushaobs 129 adamiani da vinari 12 adamiani da rato ak bat sakhepaso davalianeba. Ayu da sakhepaso davalianeba rato ara ak. Anu es aris misi shvili shvili, misi იურისტი, მისი ქალბატონი ქალიშვილი და მისი ბიზაშვილი და ასე შემდეგ. 30 დღის შემდეგ აუცილებლად შრომის ინსპექცია შემოვა და გადაამოწმეს ფაქტს, რამდენად აღმოფხვრა ეს თავის პროეს პრობლემები და აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ვერც აღმოფხვრის ამ პრობლემას, იმიტომ რომ აქამდე უნდა აღმოფხვრა. ჩვენი სამოქმედო გეგმა იქნება ესეთი, პროკავშირება განაცხადა, რომ ჩვენ აუცილებლად მივმართოთ საახსრულებლოს და საახსრულებლო მიმოქმედოს, რადგან მოხდეს ადამიანებზე ხელფასების გაცემა. ჩვენ არ გავჩერდებით, ჩვენ პროპკავშირი გავაგრძელებთ მუშაობას, ჩვენ დასაქმებული მეტ პერსონალის უფლებების დასაცავად. რა თქმა უნდა, ამ გონირულ ვადაში 30 დღეში თუ მან არ გამოასწორა ეს კანონის დარღვევა, ეს დავალიანება, ჩვენ ისევ, რა თქმა უნდა, გავმართავთ აქციებს სამედიცინო დაწესებულების წინ და რა თქმა უნდა პარალელურად იურიდიულ მსვლელობას მივცემთ. რასაც გვავალებენ მოკლედ და რაც მივიღეთ შენიშვნა, ყველაფერს გამოვასწორებთ და არასდროს არ გაურბივართ მოვალეობების შესრულებას. შრომის ინსპექციასთან გვაქვს მოკლედ დაგვიდო დასკვნა, შრომის ინსპექციამ, და რაც დასკვნაც დაგვიდო, იმასთან დაკავშირებით ჩვენ ამ მითითებებს მივიღეთ და შევასრულებთ ზედმიწევებს. და ყველაფერი დეტალებში იქნება გასტუმრებული. არ არსებობს ჩვენგან გაშვებული თანამშრომელი, არ არსებობს ისეთი თანამშრომელი, ვისაც დავალიანებას არ უნდა.